მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხი სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ულამაზესი ტარო, ნახეთ როგორ ბზინავს და ბწყინავს. აი ესე. ესე იგი, გაიშლება ასე თემაზე, თავისუფალ თემაზე, სურვილის ასრულებაზე, რა სურვილიც გაქვთ თქვენ. სურვილი კი მრავალნაირია, რამდენი ადამიანიც არის იმდენი სურვილია. სიყვარულთან დაკავშირებით. Ცალმხრივი სიყვარული, მატერიალური, რა ქვია იმას, მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესება, კარიერული წინსვლა, საზღვარგარეთ გამგზავრება, მოკლედ დიდი თანხების დამტკიცება ბანკში კრედიტით, რა ვიცი, მემკვიდრეობის დამტკიცება და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან ბევრნაირი სურვილი არსებობს. და ჯანმრთელობის სურვილი, ჯანმრთელობის მოპოვებაზე, ჯანმრთელობის დაბრუნების სურვილი, ხო, ეს უმთავრესია. ეს არის უმთავრესი. Მოდით ნახოთ, გავშალოთ საჯაროდ ტარო. აი ეს ტარო, ნახეთ რა ლამაზია. შეხედეთ. აი. აი ესეთი ლამაზი ტაროა. Ძალიან ძვირფასი საჩუქარი ძვირფასი ადამიანისგან და ყოველ ჯერზე როცა ტაროს ხელში ვიღებ და სარგებლო მისით მახსენდება ეს შესანიშნავი პიროვნება. Ხო, მოკლედ ჩემო კარგებო, ესე იგი, უნდა გავშალო ეს ტარო, სხვათაშორის ძალიან ძალიან კარგი ტარო, ძალიან ინფორმატიული და ძალიან კარგი და ლამაზი. Საუბრობთ ასე თემაზე, თქვენი სურვილების ასრულებაზე. Საჯარო გაშლა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს და თქვენს მიმართ ასრულდეს აი ეს ინფორმაცია, რაც გაჟღერდება. ნახოთ, განვეწყოთ პოზიტიურად, რომ პოზიტიური ინფორმაცია მივიღოთ. Ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Ჩვენს განწყობას, რას ვასხივებთ, როგორ ენერგიებს ვასხივებთ, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მითუმეტ ეს ტარო, რომელიც არის ასეთი სენსიტიური, ის გრძნობს აუდიტორიის განწყობას, ის გრძნობს ჩემს განწყობას და ამიტომ ჩვენს გრძნობებთან, ჩვენს ენერგიებთან, ჩვენს განწყობასთან ვიყოთ ძალიან ფრთხილად, როცა ტაროსთან გვაქვს საქმე. განეწყვეთ პოზიტიურად და დავიწყოთ. Თქვენი სურვილების ასრულება. Ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა. Ჯერ პირველ რიგში ტრადიციულად შევეკითხოთ, სად ხედავთ ტარო თქვენ? Სად? Რა სიტუაციაში? Რა პალასას გადიხართ? Რა გზას გადიხართ? Ვნახოთ, რა არის ეს რა გზა? Რამდენად რთულია თუ რამდენად ლამაზია, რამდენად მხიარულია, რამდენად ნეგატიურია თუ რამდენად პოზიტიურია? Ვნახოთ, აბა, ამოვიღოთ. Თქვენს თვალწინ ვიღებ. Ჩვენს თვალწინ. Აბა ვნახოთ ეს რა არის. ეს არის თასების დედოფალი. ორივე სქეჩის შემთხვევაში ეს არის ემოციური ადამიანი, განსაკუთრებით ქალები. შეყვარებული ქალია. მთლიანად ემოციებშია სავსე, ემოციებით არის სავსე. Და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ მაგიური ქალბატონიც არის, რაღაცა ბევრნაირი დაცვა აქვს. დედოფალია. Dedupalia, მაგრამ სიყვარულის წინაშე დედოფალიც სუსტია, ჩემო კარგებო. Აბა ნახეთ, ნახეთ როგორ გამოიყურება ეს არგანი, შეხედეთ. Შეიძლება მე მიყურებდეს მამაკაციც. Მამაკაცებო, ეს თქვენს გეხებათ, შეიძლება აი თვითონ ზოგადად აი ეს არგანი არის ემოციური, გესმით, ემოციებით არის დატვირთული, აი ეს. Მაგრამ მაინც ქალია გამოსახული და უფრო მეტად ქალზეა. ეს ინფორმაცია. Აბა ვნახოთ თქვენ სად ხედავთ. კი ბატონო, აი ასეთი შეყვარებული ქალბატონი, სად ხედავთ თქვენ? Აბა რა გზას გადიხართ? რა გზას გადიხართ? Აბა ვნახოთ. რა არის ეს? ეს არის შვიდიანის მონეტები, ნახეთ? Აი ახლა რებუსივით უნდა ავაგოთ ეს ინფორმაცია. Ამოვიდა ეს ემოციური ადამიანი, სიყვარულით, ასე ვთქვათ, მთვრალი და სიყვარულის გრძნობით შეპყრობილი და ამოვიდა მოლოდინის რეჟიმი. Ადამიანი, რომელიც წელოდება, ხო? ახლა შევკრათ ეს ინფორმაცია, ადამიანი, რომელიც ელოდება თავისი პარტნიორიდან
საპასუხო ნაბიჯს, ხო? Მე ესე მესმის, ესე ხდება ესე. Რებუსივით უნდა ავაგოთ ახლა ეს ინფორმაცია. Თავისი პარტნიორიდან ელოდება საპასუხო ნაბიჯს. Ელოდება და ელოდება. Ნახოთ თან ნახეთ რა ხდება, ვინაიდან და რადგანაც ფული არის ენერგია. Tan am adamian ჩადებული აქვს ეს ენერგია, იცით, ამ ურთიერთობაში. Არ ვიცი ახლა ეს ამაგია, წლების მანძილზე ურთიერთობა, უყვარს და ენანება უბრალოდ აი ეს დრო, გზნობები, ენერგია და ეს ყველაფერი ენანება უბრალოდ სინანულია, გესმით? Აი ამ არკანზე სინანული და მოლოდინის რეჟიმი, რომ ოდესღაც მიიღებს, დაიბრუნებს, უბრალოდ ოდესღაც დაიბრუნებს აი ამ რაღაცა გაცემულ ენერგიას, რომელიც გასცა ეს ენერგია კონკრეტულ პიროვნებაზე, რომელიც აქ არ ჩანს. Აბა ვნახოთ ახლა. Ვნახოთ ახლა აი ამ მდგომარეობაში რომ არის ეს ადამიანი. Ვნახოთ, მე არ ვაკონკრეტებ, ქალია, კაცია, საუბრობ ორივე სქესისთვის. Ჩანს ადამიანი, რომელიც არის სიყვარულით სავსე კონკრეტული პიროვნების მიმართ, მოლოდინის რეჟიმშია და ელოდება მისგან ნაბიჯებს, ელოდება მისგან გამოხმაურებას, ელოდება მასთან შეხვედრას და ასე და ასე შემდეგ. Მაგრამ ცოტა არ იყოს, იცით რა არის, თან გრძნობს კიდევაც ეს ადამიანი, რომ იცით, ნახეთ, ეს მონეტები არის ჩაფლული მიწაში, გესმით? Რაღაცა სტაგნაციური სიტუაცია, ანუ აი ამ ენერგიის გაღვიძება საჭირო, სერიოზული რეანიმაცია სჭირდება, გაცოცხლება სჭირდება, მაგრამ რანაირად, როგორ? Აი ეს კაცმა არ იცის და ამიტომ ელოდება ეს ადამიანი, ხო? Რაღაცას ელოდება, რაღაცას. ღვთის მადლს თუ ღვთის შეწევნას, აი რაღაცასე. Შემდეგ ესე იგი, შეკითხვა არის ასეთი, თქვენ როგორ ხედავთ აი ეხლა? Ეხლა ხედავთ ასე, მოლოდინის რეჟიმში ელოდებით ამ გრძნობის დაძვრას, ელოდებით პიროვნების დაბრუნებას, მაგრამ იმასაც გრძნობთ, რომ ნუ რაღაცა შენელებულია, გაჩერებულია, გესმით? აი ეს გრძნობები, ეს ურთიერთობა და ვნახოთ აბა შემდეგი არკანი, მესამე. Კარგად ავჩეხოთ თქვენს თვალწინ. Თქვენს თვალწინ ავჩეხავ კარგად და თქვენს თვალწინ ამოვიღებ არკანებს. Აი ესე. Აბა ვნახოთ ახლა გაგრძელება ამისი. Მოლოდინის რეჟიმი ჩანს და ახლა წესით უნდა გამოსდეს ახლა რაღაც. Აბა, რა არის ეს? ეს. Აქ ჩანს, ნახეთ რა გამოჩნდა, აქ ჩანს პიროვნება, რომელიც ან სიტუაცია, პიროვნება ან სიტუაცია, რომელიც შეიქმნა აი ამ ურთიერთობაში, რომელიც უშლის ხელს. Ძალიან ისეთი ან პიროვნება, ან სიტუაცია, მოკლედ, ძალიან ისეთი სიტუაცია შეიქმნა. Უბრალოდ ისეთი არკანები ამოვიდა, რომ ხელისშემშლელი ფაქტორი გამოჩნდა ფაქტიურად. ხელისშემშლელი ფაქტორი ამოვიდა, ხმლების დედოფალი, რომელიც იცავს აი ამ გრძნობას. აი შეიძლება ითქვას, რომ მესამე პირია რა. მესამე პირი, რომელიც თქვენს წინააღმდეგ დგას. ორივე არის დედოფალი, ეს დედოფალი, რომელიც ხმალა მოღებული იბრძვის და თქვენ კი, რომელიც გრძნობებში ხართ. აი ესე. შემდეგ ეხლა ვნახოთ ის პიროვნება, რას ფიქრობს. ეხლა ერთმა ქალმა მომწერა, რა არის ორო სულ სიყვარულზე საუბრობდო. სიყვარული, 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 სხვა თემა აღარ არსებობსო? სხვა საკითხი არ არსებობსო? კი, როგორ არ არსებობს ქალბატონებო, როგორ არ არსებობს ქალბატონებო და ბატონებო, აბა არ არსებობს. მაგალითად ფინანსური საკითხებიც არსებობს, ვის ვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა მაგალითად რომ გაიგოს, რომ წავა სხვა ქვეყანაში იმუშავებს თუ არა, რას მოუტანს სხვა ქვეყანაში წასვლა ან სამსახურის შეცვლა, რას მოუტანს. ასეთი საკითხები უკვე პერსონალურად უნდა განვიხილოთ, ხო გესმით? იმიტომ ეს ძალიან ისეთი საკითხია, რომელსაც რომ გეტყვით, რომ აი მაგალითად ზოგს მაგალითად ისე წამს ტარო, რომ აი ახლა საჯარო გაშლაში შეიძლება დაიჭიროს რაღაცა ინფორმაცია და ვсё იმაზე ააგოს თავისი ცხოვრება. Და მithumetes ახლა ზოგს აინტერესებს სხვა ქვეყანაში რომ წავიდე, ავაწყობ მუშაობას,
Da, ușor, mero, ac, amomi vides, arat, scop, da, vera, scop, mușaobas. Mașina, ehle, ramtko, maroba, și ceavardeba, isho, ispironeba. Amitom, ecota, iseti, sagit, hia, rom, individualurat, unda, daishaos, personalul, es mevik nebitu, schva, amas arat, mușaobas, și ilbat, kvencei, dinutat, kvencei, kit, hot, taros, tkveni neba. Magram, megeunebit, rom, ase ce-mi trovași, dalian, aragonivrul, ikneba, eseti, prognozebis, gageteba. Da, mi-tu metes tu adamia jera ese sajaro gashlebidan miregul informaciis. Ese ghi survilis asruleba. Ak gamochndat kveni survili rom gindat urtiertobashi dabrundet an daibrunot pironeba. Vnahot idev svara survili chans tkveni, garda amisa. Survili tkveni. Survili aris tkveni aseti rom rat sheileba male dasruldes es mdgomareoba rachits ramdgomareobashits imqopebit. Dasruldeba. Es aris tskhrianis khmlebi. Dasruldeba chemokargeboda mshvidobianatats mshvidobianobis mkhares gadakhvalt, ase vtkvat mshvidoba daimkvidrebs tkvens tskhovrebashi. Koshmarul sizmars gavs. Ехландели თქვენი მდგომარეობა кошмарულ სიზმარს გამოინათებს თქვენ ცხოვრებაშიც, აი ნახავთ თუ არა. Და ნახოთ გამონათება, როგორ გამოინათებს თქვენ ცხოვრებაში, ნახოთ. Და კიდევ ერთი ჩარტა უნდა გავაკეთოთ, ძალიან ისეთი ხისტი შენიშვნები გაქვთ ჩემო კარგო მაყურებლებო, ჩემო ძირფასებო, ჩემო მეგობრებო. Ძალიან ხისტი. Იცით რა არის თქვენს ნერვულ სისტემას შიფრავთ, აი ასეთი ხასიათით. თქვენს ხასიათს შიფრავთ ასეთი ხასიათით, ასეთი დამოკიდებულებით, ასეთი SMS-ებით. Გაოცებული ვარ პირდაპირ, მაგრამ მე არ აკვებით, იმიტომ რომ თქვენ მოძრაობთ ენერგეტიკული ქანქარას პრინციპით და მე თქვენ რომ აკვეთ, მაშინ თქვენ უნდა მოგცეთ ჩემი ენერგია და არ მოგცემთ. Mă vopthildebi chems energiebs chemo kargebo. Aba vnahot ekhla shemdeg tkveni molodini am situatsiidan ak chans tuzebis tasebi. Tuzebis tasi ki batono ak didi kmaqopileba chans nakhet tkveni survilis asrulebasan dakavshirebit sheileba itkvas iseti gamarjoba iseti kmaqopileba chans ro ai sisavse emotsiuri sisavse chans. Nahet rogori lamazi arganiya tan. Emotsiuri sisavse. Es ukve zalyan kargia. Rats shekheba am situatsias, romelits amovida, es mesame pirovneba metki rom gitkharet. Mesame piris chartuloba. Aba vnakhot ak ra amova, ekhla shevkhedot erti. Rogor gadalakhavt am situatsias tkven. Ra situatsiats ginshlit khels imisatvis rom survili aisrulot. Arva concrete pra survilia es. Survilis asruleba. Fortuna. Tkveni fortuna, tkveni bedighbali imarjvebs am situatsiaze. Ai ese. Sheileba itkvas rom bednier varsklavze khart dabadebuli. Ragatsa gazlierebt itsit mitsisa da kosmosis energiebi da ragatsa bevri energiebi. Bevri. Da vnahot kidev davadasturot, me minda ro kidev davadasturot. Tskhrianis kvertkhebi, ak chans situatsia, svatashoris tkvenia es situatsia 95% es aris tkveni situatsia. Ukan noikhevt imisatvis rom gankhortsildes tkveni survilis asruleba. Autsebat gadadgit nabiji, ai ragatsa situatsia, romelshits ukanikhevt. Gadadgit nabiji, tkven gamarjobule gamokhvalt. Tu tkven ar gadadgavt nabiji, mashin dakargavt am perspektivas. Ai am gamarjobis perspektivas dakargavt. Ai ase. Aba vnakhot da kidev erti shekitvats davsat. Tkven rom gadadgat nabiji, ai am situatsiashi ra shedeks miigebt. Rogor kmaqopilat ikrznobt tavs. Vnakhot. Rogori kmaqopili iknebit nabijis gadadgmit. Nakhot. Shekhedet
რაკარგია რომ მეც მიხარია რომ აი ეს აეწყობა ხოლმე კარგი ინფორმაციები მე მგონი ხედავთ რომ თქვენს თვალწინ ვიღებდი არკანებს არავით არის გაყალბება ინფორმაციის არავით არის შენიღბვა არავით არის დამალვა არკანის და ასე შემდეგ აი ნახეთ ათიანის მონეტები თქვენი ნაბიჯებით დარჩებით უმაღლეს დონეზე კმაყოფილი უმაღლეს დონეზე ეს არის ათიანის მონეტები ყველა მიმართულებით კმაყოფილი აი ესე ნუ აქედან შემიძლია რამდენიმე არკანი ამოვიღო ტუზის თასები აი ეს ეჭვით დგომის არკანი არ მინდა ჩვენ გვინდა უფრო მტკიცებითი ფორმის ფორტუნა აი ეს შუაში დავსვათ ეს ფორტუნა ბედის ბორბალი და აი ეს კმაყოფილება თქვენი შეგიძლიათ დასკრინოთ შეინახოთ აი ეს სამი არკანი შემდგარი პროგრამა და ვისაუბრეთ რაზე თქვენი სურვილების ასრულების პერსპექტივაზე ზოგადად თავიდან ამოვიდა რაღაც ისეთი საცეყვარულო თემა მაგრამ შემდეგ ნუ აი ესეთნაირად გავშალე რომ საერთოდ საერთო მდგომარეობაში ყველა სურვილზე რომ იყოს აი ეს აი ესე შემოგარგება ღმერთმა ბედნიერად განყოფოთ და თქვენი პირადი ურთიერთობაც მოწესრიგებული იყოს ისე როგორც თქვენ გულს გაეხარდება დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად დიდი მადლობა რომ მისმინეთ დიდი მადლობა რომ მისმინეთ თქვენთვის გაიშალა ტარო საჯაროდ ეს იყო საჯარო გაშლა თქვენი სურვილების ასრულებაზე შესანიშნავი ულამაზესი ტარო აი ესე გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაპეთ მოწონებაზე თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია პირველ რიგში თქვენთვის რომ აი ეს განხორციელდეს ეს პროგრამა თქვენზე თქვენთან მიმართებაში და ასე შეინარჩუნოთ პოზიტივი და პოზიტიურად განვლოთ აი ეს დღეები როიტყვიან აი ეს პრობლემური თუ აი ეს პალასა ენერგოინფორმაციული ველი რამდენადაც პოზიტივს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ეს გახსოვდეთ პოზიტივს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 ვიმეორებ 599577343 დამირეკეთ დამიმეზიჯეთ დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით დამშვიდებული დაწყნარებული გაწონასწორებული და შეიარაღებულიც. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში 599577343 ეს მავიწყდება ხოლმე. გამოვაცხადე თუ არა ტელეფონის ნომერი და მერე ვიმეორებ. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.